ზეცი რომ მამაო, როცა მზე ჩადის და ჩემს გარშემო სამყარო მშვიდდება, შენთან მოვდივარ, რომ ჩემი სულისთვის სიმშვიდე ვიპოვო. ამ გრძელი დღის ბოლოს, ყველა ჩემს საზრუნავს, წუხილსა და აჩქარებას ვტოვებ და უბრალოდ შენს თან დასწრებით ვიქნები. გმადლობ, რომ შენი თვალი არასდროს სძინავს და შენი სიყვარული უხილავი ციხესიმაგრესავით მეხვევა გარს. დღეს შენ სიტყვას ვენდობი, რომელიც გვპირდება, რომ ის, ვინც უზენაესის საიდუმლო ადგილას ცხოვრობს, ყოვლისშემძლის ჩრდილში დარჩება. უფალო, შენ ხარ ჩემი თავშესაფარი და დაცვა, ჩემო ღმერთო, რომელსაც მთელი გულით ვენდობი. შენ უბრძანე შენს ანგელოზებს, რომ ყველა ჩემს გზაზე დამიცვან და მე მჯერა, რომ ახლა ისინი ჩემს სახლსა და ძილს იცავენ. უფალო, შენ მიფარავ ყოველგვარი ბოროტებისგან, შენ იცავ ჩემს სულს ამიერიდან და უκუნისამდე. ახლა როცა ძილისთვის ვემზადები, ვუშვებ ჩემს სხეულში არსებულ ყველა დაძაბულობას და ყველა აზრს, რომელიც ცდილობდა ჩემი სიმშვიდის მოპარვას. თუ დღის განმავლობაში შეცდომები დაუშვი, თუ სიტყვით, საქმით ან ფიქრით შევცოდე, შენგან პატიებას გთხოვ. განმბანე შენი მადლით და მომეცი სუფთა გული, რათა არაფერმა შემიშალოს ხელი შენი ხმის მოსმენაში. მახსოვს დავითის სიტყვები, რომ შენ ხარ ჩემი მწყემსი და არაფერი მომენატრება. წამს, რომ შენი სიკეთე და წყალობა მთელი ჩემი ცხოვრების განმავლობაში გამომყვება და უფლის სახლში სამუდამოდ დავმკვიდრდები. უფალო, შენ იცი ჩემი ყოველი ნაბიჯი, შენ იცი როდის ვჯდები და როდის ვდგები. შორიდან გესმის ჩემი ფიქრები და ჩემს ენაზე არ არის სიტყვა, რომელიც უკვე არ იცოდე. შენ გარს მეხვევი უკნიდან და წინიდან და ხელს მიდებ. სად წავალ შენი სულისგან? თუ ზეცაში ავალ, შენ იქ ხარ, თუ ჯოჯოხეთში დავწვები, შენ იქ ხარ. თუ დილის ფრთებს ავიღებ და ზღვის კიდეებზე დავსახლდები, იქაც შენი ხელი მიმიწვის და შენი მარჯვენა დამიჭერს. სიბნელეც კი ვერ დამიმალავს შენგან და ღამე ისეთივე ნათელი იქნება, როგორც დღე. ვლოცულობ ჩემი საყვარელი ადამიანებისთვის, მათთვის, ვინც მიყვარს. გთხოვ, უფალო, დაფარო ისინი შენი ფრთებით. შენმა სიმშვიდემ შეავსოს ჩემი სახლის ყველა ოთახი. მე ვკრძალავ ნებისმიერი შიშის, ნებისმიერი კოშმარის ან ნებისმიერი შფოთვის მოახლოებას ჩვენს ზღურბლთან. შენ ხარ ჩვენი მფარველი და ჩვენ შენ გენდობით ჩვენი უსაფრთხოებისთვის. დალოცე ისინი, ვინც ახლა მარტოა, ვინც ტკივილით ან უძილობით იტანჯება. მიეცი მათ ნუგეში და იმის ცოდნა, რომ ისინი მიტოვებულები არ არიან. შენმა სულიწმინდამ განკურნება მოუტანოს იმ ადგილებს, სადაც ჭრილობებია და იმედი იმ ადგილებს, სადაც სასოწარკვეთილება სუფევს. ვლოცულობ, რომ ხვალინდელი დღე სიხარულით და განახლებული ძალით დაიწყოს, მაგრამ ახლა უბრალოდ დასვენებას ვირჩევ. მშვიდად ვწვები და მძინავს, რადგან შენ, უფალო, მხოლოდ შენ მაძლევ უსაფრთხოებას. შენ ხარ ჩემი სინათლე და ჩემი ხსნა ვისი უნდა მეშინოდეს. შენ ხარ ჩემი სიცოცხლის ძალა ვისი უნდა მეშინოდეს. გმადლობ, რომ ისმინე ჩემი ლოცვა. ჩემს ხვალინდელ დღეს, ჩემს გეგმებს და ჩემს ოცნებებს შენ განდობ. და აღსრულდეს შენი კეთილი, სათნო და სრულყოფილი ნება ჩემს ცხოვრებაში. მადლიერებით ვხუჭავ თვალებს, რადგან ვიცი, რომ მეფეთა მეფე უსაზღვროდ მიყვარს და მფარველობს. და ეს ჩემი ძილი იყოს ღრმა და აღმდგენი, რათა დილით ავდგე და განახლებული ძალით გადიდო ქება. შენს ხელში ვდებ ყველაფერს, რაც დღეს ვერ შევძელი და ყველაფერს, რაც მომავალზე მაწუხებს. შენ ხარ ღმერთი, რომელიც დროის მიღმაა და უკვე იქ ხარ, ჩემს ხვალინდელ დღეს. მადლობას გიხდი შენი ერთგულებისთვის, შენი მოთმინებისთვის და შენი უსაზღვრო წყალობისთვის. შენ ხარ ჩემი სიმშვიდე, შენ ხარ ჩემი კლდე, შენ ხარ ყველაფერი, რაც მჭირდება. უფალო, დალოცე ეს სამყარო და მიანიჭე სიმშვიდე მათ, ვისაც ეს სჭირდება. და შენი ყოფნა ყველგან იგრძნობოდეს, როგორც რბილი საბანი, რომელიც სითბოს და დაცვას გვთავაზობს. და ეს ღამე იყოს აღდგენის დრო ჩემი გონებისთვის, სულისა და სხეულისთვის. და ჩემი არსების ყოველი უჯრედი აღდგეს შენი მოსიყვარულე მზრუნველობის ქვეშ. უარს ვამბობ ნეგატიური სცენარების გამეორებაზე ან წყენაზე ფიქრზე. მე ვირჩევ ვიფიქრო იმაზე, რაც ჭეშმარიტია, რა არის პატიოსანი, რა არის სამართლიანი, რა არის წმინდა, რა არის საყვარელი და რა არის კარგი რეპუტაციის მქონე. დაძინებამდე მხოლოდ კარგმა ფიქრებმა შეავსოს ჩემი გონება. შენ დამპირდი, რომ შენს საყვარელ ადამიანს ძილს მისცემდი და ახლა ამ საჩუქარს ვიღებ. გაქებ შენ, მამაო, რომ ყოველთვის ახლოს ხარ. შენი სახელი ძლიერი კოშკია, რომელშიც მართალნი თავს აფარებენ და უსაფრთხოებას პოულობენ. ახლა ამ კოშკში შევდივარ და მასში ვრჩები. გმადლობთ ყველა ბოროტებაზე მოგიპოვებული გამარჯვებისთვის. ვიღებ შენ სრულყოფილ სიმშვიდეს, რომელიც ყოველგვარ გაგებას აღემატება. და ეს შენი სახელი იყოს უკანასკნელი, რასაც ძილის წინ ვიტყვი და პირველი, რასაც გაღვიძებისას ვიფიქრებ. ამ ღამის სიჩუმეში, ქედს ვიხრი შენი უდიდებულესობის წინაშე და მადლობას გიხდი სიცოცხლისთვის. ვლოცულობ და მწამს, რომ შენი მეთვალყურეობის ქვეშ ვარ. ამინ.